რომ აი თითქოს აი ეს მასშტაბური ტერორი და პოლიტიკური რეპრესიები შედარებით გვიან დაიწყო. რაც სიმართლეს არ შეეფერება, შედარებით გვიან კი დაიწყო ესეთი მასშტაბური კამპანიები, ოღონდ ეს შედარებით გვიანაც შედარებითია, იმიტომ რომ ჩვენ ვსაუბრობთ არა წლებზე, არამედ კვირებსა და თვეებზე. პირველი კვირების განმავლობაში, როცა აი ეს ფაზა არის, ჯერ კიდევ ომი მიდის, შემდეგ ოკუპაცია უკვე შედგა როგორც ფაქტი, მაგრამ რეჟიმს სჭირდება ეს ლეგიტიმაციას ეძებს, ცდილობს ანუ რეპუტაცია შეიქმნას, რომ საზოგადოების უმრავლესობა ელის, რომ პირველსავე დღეებში ის დაიწყებს მასობრივ ტერორს და განადგურებას, რეჟიმი პოზიორობს, რომ იცით რა, მე თქვენ მტერი კი არა ვარ, პირიქით, მე თქვენ გასათავისუფლებელად მოვედი, მე ქართულ კულტურას კი არ ვერჩი, მე ქართული კულტურის უფრო დამფასებელი ვიქნები, ხო და ამისი ნიმუში არის, რომ ჯერ კიდევ თბილისიდან სულ ახალი გასული არის ქართული არმია და ბრძოლა გრძელდება ქართლში, მარტის პირველი რიცხვებია და თბილისში უკვე ოკუპირებული თბილისში რევკომი საოკუპაციო რეჟიმი, რომელსაც უკვე თავის ხელში აქვს აღებული კონტროლი ყველაფრის, აქ ერთ-ერთ ყველაზე საუკეთესო სახლს თბილისში სარაჯიშვილის და შემდეგ აკაკი ხოშტარიას ხელში გადასულ სახლს ჩუქნის საქართველოს მწერალთა კავშირს, რომელიც არსებობს 1917 წლიდან, ანუ მწერალთა კავშირი არის რა ყველა ცნობილი და საუკეთესო და აქტიური და ესეთი გამორჩეული თუ ახალგაზრდა მწერალი არის ამ ორგანიზაციაში გაერთიანებული, მათ არ აქვთ თავისი რეზიდენცია, კაფეებში თუ რესტორანში თუ ასე შემდეგ იკრიბებიან და იქ აწყობენ სხდომებსა თუ ყრილობებს და აი საოკუპაციო რეჟიმმა, ვინც კი დარჩენილი იყო ოკუპირებულ თბილისში უკვე ამ მწერალთა კავშირის წევრებიდან, გადასცა საჩუქრად ეს ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო სახლი, სადაც გუშინ ბრიტანეთის დიპლომატიური მისია იყო ნაწილობრივ, ნაწილი ისევ აკაკი ხოშტარიას ეკუთვნოდა, რომელიც წასულია უკვე ოკუპირებული თბილისიდან და გადასცა როგორც აი საჩუქარი ჟესტი, რომ ჩვენ ქართულ კულტურას კი არ გავანადგურებთ პირიქით, აგერ თავზეჭერი არ გქონდათ და ეხლა აგერ ესეც საუკეთესო სახლს ჩუქნით. და ზუსტად მიყვება ეს ყველაფერი ერთმანეთს. რა თქმა უნდა, ეს უძველესი ტრიალური პოლიტიკა და მოთაფლის მონაცვლეობა. კავშირის დელეგაციამ, რომელსაც ხელმძღვანელობს ასევე პავლო იაშვილთან ერთად, რომელმაც ძალიან სერიოზული როგორ თქვათ, ანუ სამოქალაქო გმირობა გამოიჩინა 21 წლის 25 თებერვლის ღამეს და მომდევნო დღეებში, რომ ოკუპაციის მომენტში, როცა ქართული არმია გადის თბილისიდან და ჯერ მტერი არ არის შემოსული, რომ აქ რაღაც ანარქია და კატასტროფა არ დაწყებული იყო, რისთვისაც გარკვეული ბნელი ჯგუფები, ანუ საზოგადოებაში არსებული ყოველთვის არიან მოტივირებული, რომ მოროდიორობა გააჩაღონ და ხელი მოითმონ ამითი, ამის აღსაკვეთად პავლო იაშვილმა, ლევან მეტრეველმა და სხვებმა დაიწყეს სიმშვიდის დაცვის კომიტეტის ჩამოყალიბება, ანუ ფაქტობრივად ალტერნატიული სტრუქტურა შექმნეს სასწრაფოდ, დღევანდელი თბილისის ქალაქის საკრებულოში, მაშინდელი ქალაქის თვითმმართველობის შენობაში დასხდნენ, ჩამოაყალიბეს ეს რაზმები, ქალაქის მილიციის უმრავლესობა დაარწმუნეს, რომ დარჩით და არ გახვიდეთ ქალაქიდან, რომ წესრიგი უნდა შევინარჩუნოთ და ანუ ეს მთელი ღამე ფაქტობრივად სულ რამდენიმე დუქანი თუ გატყდა და ასე თქვა დაარბიეს რაღაცა ხულიგნების ჯგუფებმა, თორე სრული წესრიგი შენარჩუნდა და ამან გადაარჩინა ფაქტობრივად ქალაქი, იმიტომ რომ რუსული არმიის შემოსვლის მომენტში რო აქ რო არეულობა და უწესრიგობა ყოფილიყო, ისინი ტერორიზმი დაიწყებოდა. ჩაერთვებოდნენ ამ ყველაფერში, ლეგიტიმაცია ექნებოდა და ეთქვათ, რომ ეს ჩვენ კი არ დავიწყეთ, არამედ უკვე გაჩაღებული იყო. ანუ აქედან გამომდინარე, მას თან ცნობილ პოეტს და თან უკვე აგერ ამ კომიტეტის ყოფილ ხელმძღვანელს წონა აქვს ახალ რეჟიმთან საუბარში. კავშირის თავმჯდომარე არის კოტე მაყაშვილი, რომლის ქალიშვილიც ერთი კვირის წინ დაიღუპა ფრონტზე და საძმო საფლავში გმირებთან ერთად, ანუ როგორც ესეთი სიმბოლო სამშობლოსთვის დაღუპული
ქალი გმირის დაკრძალეს, აი ეს ჯგუფი მწერალთა კავშირის სახელით იღებს ამ საჩუქარ საოკუპაციო რეჟიმისგან იმ პირობით, რომ ეს იქნება ხელოვნების სასახლე, ანუ მწერლებისთვისაც იქნება, მხატვრებისთვისაც და ასე შემდეგ. ანუ ეს ჟესტი და ეს პიარ კამპანია რეჟიმის მხრიდან იყო, შემხედრე პოლიტიკაც იყო, ერთ-ერთმა პირველმა ზუსტად მწერალთა კავშირმა ითანამშრომლა ამ თვალსაზრისით საოკუპაციო რეჟიმთან და მომდევნო კვირებში ძალიან საინტერესოა ამ მხრივ, რომ ეს გარკვეული ეს ელიტისტური მითოლოგიაც რომ დაინგრეს, რომ ანალოგიური კამპანიის განხორციელებას სცადა რეჟიმმა უფრო ფართოდ, რომ აი უკვე ოკუპაცია შემდგარია, აკონტროლებს უკვე მთელ საქართველოს საბჭოთა რუსული რეჟიმი და მისი წარმომადგენლები იწყებენ ესეთ პროპაგანდას გარეუბნებში, განსაკუთრებით ნაძალადევში, ნახალაუკაში, რომ აი ჩვენ ვართ თქვენი მთავრობა, მუშათა და გლეხთა მთავრობა, თქვენი ტანჯებოდით ამდენი ხანი, ეხა ეს ქვეყანა თქვენია, აგერ ამ ცუდ სახლებში და ქოხმოხებში რომ ცხოვრობთ, აი სოლოლაკი დაცარიელდა ბურჟუები გაიქცნენ და ეხლა შეგიძლიათ გადასახლეთ და დაიკავოთ ეს მშვენიერი სახლები. ანუ ესეთი კამპანიის აგორებაც სცადეს, რაც ჩავარდა, ამიტომ რომ გასაგები არის, რომ ნაძალადევის მკვიდრთა აბსოლუტური უმრავლესობა არ თანამშრომლობდა საოკუპაციო რეჟიმთან, სოციალ-დემოკრატიული პარტიის წევრები იყვნენ, დამოუკიდებელი საქართველოსი და მათთვის ეს ცხადი იყო, რომ ეს ნიშნავს, რომ შენ ეთანამშრომლები და შენ ამართლებ ამ ოკუპაციას. ხო, იქ ჩაუვარდათ, მაგრამ ელიტურ მიმართულებაში საკმაოდ წარმატებულად შეძლეს ეს, რომ აი მოგრთამვის გადმობირების პოლიტიკა განახორციელებინა, თუმცა ეს იყო სულ რაღაც რამდენიმე დღის ეიფორია, შეიძლება ასე ვთქვათ. ამ ეიფორიის ნაწილად რევკომის წევრი შალვა ელიავა მიდის სტუმრად მწერალთა კავშირში და ისევ ამ ჩარჩოს უფრო მკაფიოდ განუმარტავთ, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში საბჭოთა რეჟიმის სახელით ლაპარაკობს, რომ დიდ ექსპერიმენტს ვახორციელებთ ევროპისა და აზიის საზღვარზე, იმიტომ ვართ აქ. ანუ და თუ თქვენ ამაში მიიღებთ მონაწილეობას და ჩვენ მხარეს იქნებით, თქვენი იქნება მთელი სახელმწიფოს აპარატი. ანუ პირდაპირ ეუბნება მწერლებს და ეგრეთ წოდებულ ინტელიგენციას, რომ თუ ჩვენთან ითანამშრომლებთ, თქვენ იქნებით სახელმწიფო, თქვენ იქნებით სახელმწიფოს ნაწილი პრივილეგირებული კომფორტულ პირობებში. მაგრამ ამის შემდეგ რამდენიმე დღეში გაზეთი კომუნისტი, ანუ რეჟიმის ქართულენოვანი მთავარი პროპაგანდისტული ორგანო ბეჭდავს ინტერვიუს სერგო ორჯონიკიძესთან, მთავარ, ასე ვთქვათ, სახესთან, ოკუპაციის და სტალინის მარჯვენა ხელთან შეიძლება ითქვას, რომელიც პირდაპირ უკვე აქ რო მოთაფლის მთელი აქციები განხორციელდა, ეხლა უკვე საზღვრებს აწესებს და დაახლოებით პერიფრაზი რო გავაკეთოთ, ამბობს შემდეგს, რომ ქართული ინტელიგენცია უნდა შეეშვას ოცნებას მენშევიკურ საქართველოზე. ანუ მათთვის ეს არის დამოუკიდებელი საქართველო. მათ უნდა შეხედონ რუსული ინტელიგენციის წარი გაკვეთილს, თუ კი ინტელიგენცია დაადგება საბჭოთა ხელისუფლების საბოტაჟის გზას და წინააღმდეგობას გამოავლენს, ჩვენ მათ დაველაპარაკებით ტყუის ენით. ანუ ცხადი არის, ხო? მარტივი სქემა განსაზღვრეს ამ სეგმენტ საზოგადოების, რომ ითანამშრომლებთ იქნებით კომფორტულად და პრივილეგირებული, წინააღმდეგები იქნებით დახვრეთ, დაგანადგურეთ, ხო? აი ეს პოლიტიკა ინერგება. ანუ ეს მთელი, ასე ვთქვათ, საერთო პროპაგანდისტული და ესეთი საინფორმაციო კამპანიები რომ მიმოიხილეთ, ამის ფონზე ვთქვით, რომ უკვე პირველი რეპრესიები იწყება პირველსავე კვირებში, აი როდესაც აი ეს ფაზა დამთავრდა, რეჟიმმა სცადა ლეგიტიმაციის მოპოვება, გადმობირების კამპანიები, მცირე მომენტში იმუშავა დიდწილად არ გაამართლა, მაგრამ ამის პარალელურად ახლა სისტემა მიცის, რომ ეს ქვეყანა სავსეა მოწინააღმდეგეებით, ანუ ისევ ეს ხალხი არსად არ წასულა. მათთვის რომ ძალის ენით და ძალის ინსტრუმენტებით უნდა იმოქმედონ და იმუშაონ და პირველი სამიზნეები უაპელაციოდ მიუხედავად იმისა, რომ როდესაც რევკომი შემოდის თბილისში და იწყებს, ასე ვთქვათ, კონტროლს 25 თებერვალს, ნომერ პირველი განკარგულება, ნომერ პირველი დოკუმენტი, რომელიც პირველსავე საათებში შექმნეს, ეს იყო საბჭოთა საქართველოს ჩეკას, ანუ ტერორის
აპარატის ჩამოყალიბების შესახებ, რომელიც არ გამოქვეყნებულა თავისთავად ეს რეჟიმს არ სჭირდებოდა, რომ ეს საჯაროდ გამოსულიყო, გამოქვეყნდა როგორც ნომერ პირველი დეკრეტი ამნისტიის შესახებ, რომ არავის ჩვენ პასუხს არ ვაგებინებთ ასე ვთქვათ, გასაბჭოების მომენტამდე მათი საქციელის გამო, ანუ ეს იმ კამპანიის ნაწილი არის, რომ ჩვენ სისხლისმელები კი არა ვართ, ჩვენ გამათავისუფლებლები ვართ. მაგრამ ამის მიუხედავად ახლა რეჟიმს ესმის, რომ მოწინააღმდეგე არსად არ წასულა პირიქით, უფრო და უფრო ცხადად ხდება, რომ ისინი იმოქმედებენ რეჟიმის წინააღმდეგ, ამიტომ ამ ამნისტიის მიუხედავად და ძირითადად მე ამას თარგმნեմ, ეს ეხება პოლიტიკურ ოპონენტებს, პოლიტიკური პარტიების და შემდეგ წევრებს. ეს არ ეხება შემდეგ კონტინგენტს, როგორიც არის ადამიანები, რომლებმაც მთელი წინასწლების განმავლობაში ფაქტობრივად გასაქანი არ მისცეს ბოლშევიკური იატაკქვეშეთს და ანუ რუსეთის წარმომადგენლებს აქ, ხო? და იწყება პირდაპირ გაგებით ნადირობა და ანგარიშის გასწორება დამოუკიდებელი საქართველოს არმიის დაზვერვისა და კონდაზვერვის სამსახურის ან გენშტაბთან არსებული დაზვერვის და კონდაზვერვის სამსახურის ოფიცრებზე და თანამშრომლებზე, ვინც კი დარჩა ოკუპაციის შემდეგ ან ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მათი გამოვლენა, დაპატიმრება, წამება, დაკითხვა, ინფორმაციის ამოქაჩვა და შემდეგ დახვრეტა, ეს პირველ საუკუნეებში ესეთი კამპანიური ხასიათის არის, სახალხო გვარდიის დაზვერვისა და კონდაზვერვის ასევე კონტინგენტი, საქართველოს რესპუბლიკის უშიშროების სამსახურის, შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებული რაზმის ოფიცრების, თანამშრომლებისა და საიდუმლო თანამშრომლების გამოვლენის ცდელობა და მათი, ვინც ფიზიკურად ხელმისაწვდომი იყო, დაპატიმრების, ინფორმაციის ამოქაჩვის და გადაბირების ცდილობებიც არის და რიგ შემთხვევაში, როცა ეს არ გამოვიდა, უმრავლეს შემთხვევაში ამ ხელში ჩაგდებული, ასე ვთქვათ, ადამიანების დახვრეტა ხდება, ასევე ხდება ესეთი ძალიან მკაცრი და სამაგალითოდ ანგარიშის გასწორება ეგრეთ წოდებულ მოღალატეებთან. ანუ არის რიგი შემთხვევები, როდესაც რეჟიმმა ესე ვთქვათ, სასწრაფოდ გაუსწორა ანგარიში ყოფილ ოფიცრებს წითელი არმიის ქართველებს, რომლებიც გამოიქცნენ რუსეთის სამოქალაქო ომის განმავლობაში საქართველოში და საქართველოს სამსახურში ჩადგნენ საბჭოთა რუსეთის წინააღმდეგ. ამისი ძალიან საინტერესო და ესეთი გამოკვეთილი მაგალითი არის კონსტანტინე მარკოზაშვილი, რომელიც იყო წითელი არმიის საკავალერიო დივიზიის სარდალიც კი ერთი პერიოდი სამოქალაქო ომის გმირი და 1920 წლისთვის, როდესაც ის გამოგზავნეს ჩრდილო კავკასიაში და მისცეს დავალება, რომ იქ უნდა დაეკომპლექტებინა ცხენოსანი ნაწილები, რომლებიც შემდეგ საქართველოზე შეტევისთვის უნდა გამოეყენებინათ. ის გავიდა კონტაქტზე ქართულ დაზვერვის სამსახურთან ჩრდილო კავკასიაში, ასევე აიყოლია სხვა ქართველი წითელარმიელი ოფიცრები თუ რიგითები და ფაქტობრივად ჩაშალა ეს ოპერაცია, გამოიქცა ამ ჯგუფთან ერთად, გამოიტაცა მთელი ხაზინა ამ ნაწილის დაკომპლექტებისთვის გამოყოფილი ფულის, ანუ ეს ოპერაცია ჩაშალა, გადმოვიდა საქართველოში, ჩადგა სახალხო გვარდიის რიგებში, იბრძოლა 1921 წელს რუსეთის წინააღმდეგ, რა თქმა უნდა, ომი როდესაც დამთავრდა, ის დარჩა სამშობლოში, მალევე დააპატიმრეს, საშინლად აწამეს და შემდეგ დახვრიტეს. და ასეთივე ანგარიშწორება მიდის მთელი პირველი კვირების და თვეების განმავლობაში საქართველოში თავშეფარებულ და ომის შემდეგაც მაინც დარჩენილ, ვინც ვერ წავიდა ემიგრაციაში, ვერ გავიდა საზღვარგარეთ, სამოქალაქო ომის განმავლობაში საბჭოთა რუსეთთან ნაომარი
ოფიცრებისა, რუსების თუ სხვა ეთნიკური წარმოშობის, რომლებიც სხვადასხვა თეთრმოძრაობაში იყვნენ თუ სხვადასხვა არმიებში დაებრძოდნენ რუსეთს და შემდეგ საქართველოს შემოაფარეს თავი და ბევრი მათგანმა ასევე საქართველოს არმიის თუ გვარდიის რიგებში იბრძოლა რუსეთის წინააღმდეგ და განსაკუთრებით ჩრდილოკავკასიელები და კაზაკები, რომლებიც ასე ძალიან აქტიურად ორგანიზდებოდნენ აქ ჩრდილოკავკასიის ოკუპირების შემდეგ და საქართველოსთან ცდილობდნენ სამშობლოს გათავისუფლებას. ხო, აი მათზე ნადირობა და მათი ესეთი სამგალითო დასჯა მიმდინარეობს. ეს არის მარტი-აპრილის განმავლობაში, განსაკუთრებით და მომდევნო თვეებში გრძელდება, თუმცა აი უკვე მაისის დამდეგისათვის რეჟიმმა გადაწყვიტა, რომ უკვე ახალ მასშტაბურ საფეხურზე უნდა გადავიდეს, ასე ვთქვათ, სუსხის და ჭანჭიტების მიწერის და რეალური, ასე ვთქვათ, ანგარიშსწორების. ეს ემთხვევა აი ამ PR კამპანიების მომენტის აქტუალობის შედარებით უკანა პლანზე გადაწევას და ასევე მიდის ძალიან საინტერესო არაფორმალური პროცესი, როდესაც ვამბობთ, რომ პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების, ლიდერების უმრავლესობა დარჩა ოკუპირებული საქართველოში, რა თქმა უნდა, არანგულხელი და კრეფილი არ ზის. ცხადია, ცნობიერებენ, რომ ეს კატასტროფა მოხდა, დაპყრობილია საქართველო, მაგრამ ხალხი ისე ვის არის, ვინც გუშინ იყო, ხო? და ამ ოკუპაციის პირობებში აუცილებელია რაღაცა პროცესი შეიქმნას, ინტერესი დაცული იყოს ქართველი ხალხის და საზოგადოების, პლუს ამას ახლა ჩვენთვის ცოტა ძნელი წარმოსადგენია მაშინდელი ემოციური ფონი, ერთი რომ მარცხის შოკი და ტრავმა, დაღიზიანება, დაბნეულობა და ასე ვთქვათ, ტკივილი, მაგრამ მეორე მხრივ ასევე არის ერთგვარი იმედის არეც, რომ ეს ეხლა კი მოხდა, მაგრამ ეს დიდხანს არ გაგრძელდება. ან წინა წლების გამოცდილებით პირველ მსოფლიო ომის შემდეგ რევოლუციის მთელი ამ პროცესების დამოუკიდებლობის დროს ომების კვალდაკვალ საზოგადოება მიცის, რომ რაღაცებს სწრაფად შეიძლება შეიცვალოს. ის რომ დღეს ერთმა მხარემ გაემარჯვა, არ ნიშნავს, რომ ეს სამუდამოდაა. შეიძლება ძალიან სწრაფად სხვანაირად. ძალიან ბევრი იმიგრანტი თვეების განმავლობაში ჩემოდანს არც ხსნიდა, არც იღებდა იქიდან არაფერს. მით უმეტეს ახლა თვითონ ოკუპანტი სახელმწიფოს სამშობლოში საბჭოთა რუსეთის შესახებაც იცის მოსახლეობამ, როგორ კრიზისია შიგნით. იქ აჯანყებები იყო ტამბოვის, ასე ვთქვათ, ოლქში, კრონშტადტის გარნიზონის აჯანყება ზუსტად ამ დღეებში არის, როცა საქართველოს იპყრობს საბჭოთა რუსეთი, ვოლგისპირეთის კატასტროფული შიმშილობა, აგერ ჩვენს რეგიონში, როცა საქართველოზე თავდასხმა ომი მიდის, ოკუპირებულ სომხეთში აჯანყება მოხდა და ნაწილი გაათავისუფლა დაშნაკ ცუტუნის პარტიამ და სომხეთის მოქალაქეებმა და კიდევ საფულამდე იბრძოლეს, სანამ საბოლოოდ არ ჩაახშო საოკუპაციო რეჟიმმა ეს აჯანყება. ანუ ამისი იმედი ნამდვილად არის, რომ ოკუპაცია დროებითია და აუცილებელია ახლა წინააღმდეგობა, ძალების შემოკრება, შენარჩუნება და მომზადება იმ მომენტისთვის, რომ კი დაგვიფრეს, მაგრამ თავსაც გავითავისუფლებთ, ხო? ანუ აი ეს სიტუაცია და ამის ფარგლებში, რა თქმა უნდა, ამ პოლიტიკური პარტიების ჩამოთვლილი, ხო, სოციალ-დემოკრატების, EDP-ს, ფედერალისტების, ესერების ლიდერები აცნობიერებენ, რომ ისინი ჯერ კიდევ ლაპარაკობენ უმრავლესობის სახელით, ანუ მოსახლეობის უმრავლესობა მათ უჭერს ხარს და მათ ზურგს უკან დგას, ხო? და მიუხედავად იმისა, რომ ომში დამარცხდნენ, მათ აქვს ჯერ კიდევ გარკვეული ლეგიტიმაცია, რომ საოკუპაციო რეჟიმს რაღაცა ფორმით გარკვეული პირობები წაუყენონ და ეს ხდება პირველ კვირების განმავლობაში, პირველი თვეების, როცა ცალ-ცალკე, იმიტომ რომ ომის და მარცხის გამო და ამ პარტიული დაპირისპირების გამო, რაც ცხადია დემოკრატიულ სახელმწიფოში ყოველდღიურობის ნაწილია, ანუ ყოფილი ოპოზიციური პარტიები პირველ ხანებში ფიქრობენ, რომ ეს მომენტი მარცხის და ოკუპაციის შეიძლება გამოიყენონ მათი რეიტინგის ზრდისთვის. ანუ გააკრიტიკონ და მიწაში ჩადონ მმართველი პარტია და მას გადააბრალონ მარცხი და ამის ფონზე თავის კრედიტები აწიონ და თან ამით ეთამაშონ საოკუპაციო რეჟიმს, რომ ანუ მათზე გააკეთოს სწორება და მათ ელაპარაკოს როგორც ოპონენტს და არა ყოფილ
მმართველ პარტიას, ხო, ეს ილუზია მათ აქვს და პირველი თვეების განმავლობაში ძალიან ხშირად უნისონში არის მათი რიტორიკა და მათი კრიტიკა საოკუპაციო რეჟიმის კამპანიასთან ერთად, რომ აი მენშევიკების ბრალია რაც მოხდა, ხო. თვითონ სოციალ-დემოკრატიული პარტიის წარმომადგენლები, რა თქმა უნდა, ყველაფერს ხედავენ, გზნობენ, მაგრამ მათ აქვთ ის რესურსი, რომ იციან, რომ დიდი უმრავლესობა მოქალაქეების მათ უჭერს მხარს. ამ მხრივ ძალიან საინტერესო არის, რომ 12 აპრილს ჯერ კიდევ აი ამ პირველ გარდამავალ ფაზაში შეიძლება ითქვას, როდესაც ესეთი სრულფასოვანი ტოტალიტარული ინსტრუმენტები არ არის ამუშავებული, სოციალ-დემოკრატიული პარტია საქართველოსი ყრილობას, რა თქმა უნდა, ვერ ახერხებს ამ პირობებში, გუშინ დამთავრებული ომი და ფაქტობრივად ბოლშევიკური პარტიის და ემოთანამშრომლები, მარცხენა ესერების და ფედერალისტების გარდა სხვას ლეგალური სტატუსი პარტიებს აღარ გააჩნიათ, მაინც ახერხებენ და დღევანდელი ოპერისა და ბალეტის თეატრში, მაშინ სახაზინო თეატრს ეძახიან ჯერ კიდევ, მართავენ კონფერენციას, სოციალ-დემოკრატიული მუშათა პარტიის კონფერენციას, სადაც კითხვა არის ეს, რომ რა ვქნათ, ფაქტია, რომ ოკუპირებული ვართ, ომში დავმარცხდით, მაგრამ ჩვენ ვართ და ვართ, ხო? ეს ხალხი არსად არ გამქრალა და ამ პირობებში როგორ ავაკეთოთ, როგორ ვიმუშაოთ. და ამ კონფერენციაზე ერთი მხრივ ეს თვითონ პარტიისთვის და მოძრაობისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ პირობებშიც კი შეძლეს შეკრება და ნახეს ერთმანეთი და აზრები გაუზიარეს და იმსჯელეს და გარკვეული ხედვა გამოიმუშავეს და მეორე რომ ამითი სხვებსაც აჩვენეს, რომ არაფერი არ დამთავრებულა. მიუხედავად ოკუპაციისა, რაღაცები პოლიტიკოსებს ეს პასუხისმგებლობები გვაქვს და აი შეიმუშავეს ეს დეკლარაცია, რომელიც ძალიან ესეთი საკვანძი დოკუმენტი გახდა, რომელიც აჯამებდა აი ამ მომენტს და თქვეს, რომ მიუხედავად ოკუპაციისა, ჩვენი ხედვა პოლიტიკური არ იცვლება. ჩვენ მიგვაჩნია, რომ სოციალიზმის დამყარება შესაძლებელია მხოლოდ დემოკრატიული სახელმწიფოს და დემოკრატიის გავლით და არა პროლეტარიატის დიქტატურით, როგორც ამას საოკუპაციო რეჟიმი ამტკიცებს, არ ცნობთ ოკუპაციას, არ ურიგდებით, თუმცა ვტოვებთ კომპრომისის არეს საოკუპაციო რეჟიმთან, თუ კი ისინი არ შეეხებიან პოლიტიკურ თავისუფლებებს, ან პარტიებს ექნებათ ლეგალურად არსებობის უფლება, შესაბამისად პრესის თავისუფლება იქნება და შეკრების გამოხატვის თავისუფლება, თუ ამ დათმობაზე წამოვა საოკუპაციო რეჟიმი, ამის კვალდაკვალ ჩვენი კომპრომისი იქნება მაქსიმალური ის, რომ შეიარაღებული აჯანყების ინსტრუმენტს არ გამოვიყენებთ რეჟიმის წინააღმდეგ, არ ვითანამშრომლებთ, რა თქმა უნდა, მათთან ერთად არც მთავრობაში არ შევალთ არც არაფერი, მაგრამ რადგან ლეგალურად არსებობის საშუალება გვექნება, ქვეყნის ეკონომიკური და კულტურული წარმატებისთვის ჩვენ ვიმუშავებთ ისე, როგორც ჩვენ ეს გვესმის, ხო? ანუ მაქსიმუმური კომპრომისი აქეთა მხრიდან. ანუ ეს ხედვა შეიმუშავეს და რა თქმა უნდა, არაფორმალური, არაოფიციალური ლაპარაკიც ცადეს საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებთან, რომ აი ჩვენ ამ კომპრომისზე მოვდივართ, ჩვენ მხრიდან მაქსიმუმი ეს არის და გვაჩვენეთ თქვენ რა კომპრომისი შეგიძლიათ. თუ ამას დავუშვებთ, თუ ამ ფუნდამენტურ უფლებებს არ შეეხებით, ჩვენ საჯაროდ ვიტყვით, რომ შეიარაღებულ წინააღმდეგობას არ გაგიწევთ. ერთი შეხედვით ძალიან ესეთი დიდი დათმობაა ოკუპაციის პირობებში და საერთოდ, მაგრამ გასაგები არის, რომ საოკუპაციო რეჟიმმა ძალიან ესე თქვა ცინიკურად და უხეშად უარყო ყველანაირი მსგავსი ესე თქვა კომპრომისული ოფიციალური თუ არასაჯარო წინადადებები და ცხადი გახდა უკვე აპრილის ბოლოსთვის, რომ არანაირი დათმობა რეჟიმის მხრიდან ამ სფეროში არ იქნება. ეხლა ცხადია, ხა მათი პერსპექტივიდან რომ შევხედოთ, რომ მოვედი, დაგიფარი, ვამბობ, რომ ეს არის პროლეტარიატის დიქტატურა, მე გამახორციელებ ამ დიქტატურას და ეხლა შენ მეუბნები, რომ თავისუფალი პრესა არ გაანადგურო, პოლიტიკური მაგის ვიბრძოლე რო არ ყოფილიყო და რა თქმა უნდა, არსებითად შეუთავსებელი იყო აი ეს ფუნდამენტური თავისუფლებები საბჭოთა რუსული ტოტალიტარიზმის და ოკუპაციისთვის, რომ თავისუფალი პრესა არსებობდეს და პოლიტიკური ოპონენტს ლეგალურად არსებობის საშუალება გამოიწვია. ამიტომ ეს როდესაც ჩაიშალა და საერთოდ ცხადი გახდა, რომ კომპრომისის არე
აღარ არსებობს ფაქტობრივად. ორივე მხარემ გააცნობიერა, რომ ეხლა უკვე ახალი ფაზა იწყება, რა თქმა უნდა, სოციალ-დემოკრატიული პარტია გადადის სრულად იატაკქვეშეთში და იწყებს უკვე მობილიზებას და ცდილობას უკვე სხვა პარტიებსაც ელაპარაკოს, რომ აი ამ კატასტროფის წინაშე კი არა და კატასტროფაში ვართ და რას ვაკეთებთ ერთად, ერთიანი ძალით. და რეჟიმი ხედავს, რომ გადაბირება ბევრის არ გამოუვიდა, ეს PR აქტიურობა დიდად არაფერს არ ცვლის, კადრების კრიზისი აქვს, მისი გადაწყვეტილებები რომ განხორციელდეს, ამას ძალა უნდა ერგეს ზურგში და ამიტომ იწყებს პირველ მასობრივ პოლიტიკურ რეპრესიებს. ეს არის აპრილის ბოლო, მაისის დასაწყისი და რატომ? ერთი რომ მოდის 1 მაისი, რომელთა სოლიდარობის შორის თარიღებზე იყვნენ ყოველთვის მიბმულები, დღემდე ასეა, ხო? კიდე ეს მე განსაზღვრელი დროს უნდა ელოდო ხოლმე ყველაზე ცუდ რაღაცებს ადამიანი. ნუ ახლა პოლიტიკურ პროცესში ამ სიმბოლოებს დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და აქვს და ახლა მithumetes ამ გამოცდილების კვალ დღევანდელობაშიც ესე არის, ხო? ახლა 8 მაისი მოდის და პროტესტისთვის ამას მნიშვნელობა აქვს, 9 მაისი ევროპის დღე არის და აქვს მნიშვნელობა, 26 მაისი დამოუკიდებლობის დღეა, ხო? ესე გავიარეთ 9 აპრილი, 25 თებერვალი, ხო? ანუ სიმბოლოები კოლექტიური მეხსიერებისთვის და ეს იდეოლოგიური მხრიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებდა მაშინაც, ხო? აი მოდის 1 მაისი, დამოუკიდებელი საქართველო აღნიშნავდა 1 მაისს, გამომდინარე სოციალ-დემოკრატიული და სოციალისტური მიმართულების პარტიები იყვნენ დომინანტი, აღნიშნავდა რომ ეს არის ევროპული დასავლური სოციალ-დემოკრატიული ფილოსოფიისთვის მნიშვნელოვანი დღე და სოლიდარობა და ასე შემდეგ. ახლა საფრთხე ჩაიარა დიდმა დემონსტრაციებმა სამი დღის კი ბატონო. და საბჭოთა რუსეთის და საბჭოთა რეჟიმიც ამბობს, რომ ეს დღე მისი არის, ოღონდ მისი შინაარსით, ხო? რომ ეს კომუნიზმი, პროლეტარიატის დიქტატურა ასე შემდეგ. ანუ ახლა მოდის ეს თარიღი. რეჟიმი აკონტროლებს წესით ყველაფერს, მაგრამ იცის, რომ ათასობით ადამიანი შეიძლება გამოვიდეს ქუჩაში და მისი დრამატურგიით ეს არ განვითარდეს. ამიტომ წინსწრებით იწყებს წინა დღით 30 აპრილს მასობრივ დაპატიმრებებს მთელ საქართველოში პოლიტიკური ოპონენტების, პარტიების წარმომადგენლების, ლიდერების. ეს არის პირველი მასშტაბური მასობრივი დაპატიმრებების სერია, რასაც რეჟიმი ახორციელებს და ძალიან ტრაგიკომიკური არის, რომ კაზუს ბელი საბაბი სჭირდება რაღაცნაირად პროპაგანდისტულად ეს უნდა შეფუთოს, რომ გუშინ იძახდა, რომ ამნისტია და პოლიტიკურ ოპონენტებს არ ვაპატიმრებ და ეხლა უცებ მასობრივ დაპატიმრებას იწყებს, ხო? ანუ გააკეთეს რა, რომ დაადგეს ინსცენირება ქუთაისში, რომ თითქოს ვიღაცამ და ვიღაცა ხო, ვინ შეიძლება იყოს ამ პოლიტიკურმა ოპონენტმა ტერორისტმა ყუმბარა ესროლა საშა გეგეჭკორს, რევკომის წევრს, რომელიც ქუთაისშია ჩასული. რომელიც არაფეთქდა, ცხადია. მაგრამ აი ეს მოხდაო, მაგრამ არაფეთქდა. საბაბად გამოაცხადეს, რომ აი საშა გეგეჭკორს ტერორისტული აქტი მოუწყეს და ამიტომ ჩვენ ახლა ვიწყებთ წმენდას და ბოროტი ოპონენტებს დაპატიმრებას, თუმცა რა თქმა უნდა ეს ინსცენირებაც ისე ცუდად იყო შეკერილი, რომ მე მომდევნო კვირების განმავლობაში წყაროებში, იატაკქვეშა მასალებში და საერთოდ პრესაშიც არის, რომ იმდენად ესე ნაჩქარევად გააკეთეს ეს ყველაფერი, რომ პირველი ნაკადი ხალხის უკვე დაპატიმრებული იყო იმ მომენტისთვის, როცა ეს ინსცენირება გააკეთეს, ანუ წინსწრებით დაიწყეს ხალხი. ეს არის პირველი ტალღა მასობრივი დაპატიმრებების 21 წელს და შემდეგი უფრო ესეთი მასშტაბური თარიღი მოდის 26 მაისი, ხო? ეს არის დამოუკიდებლობის დღე. აი უკვე ოკუპაციის პირობებში და ეხლა აქ რა უნდა ვქნათ? ანუ ეს არის ფორმატი. ხო და რეჟიმი ახლა ამ თავისი გამოცდილებით ხედავს, რომ რა თქმა უნდა უფრო მასშტაბურ წინააღმდეგობას უნდა ელოდოს და აქ გადაწყვიტა ესეთი ტაქტიკის შეცვლა, რომ
რაც ასევე დამახასიათებელი არის რუსული სისტემისთვის და მათ შორის პროპაგანდისტვის, რასაც დღესაც აკეთებენ ძალიან წარმატებულად და უფრო ხანგრძლივ პერსპექტივაში, რომ მიისაკუთროს, დაეპატრონოს და თავისი შინაარსი ჩატენოს იმ სიმბოლოში, რაც მოწინააღმდეგისთვის არის ძვირფასი და მისი იდენტობის ნაწილი. აი დღესაც ახლა პატრიოტიზმი და ნაციონალიზმი და ქართველობა, როგორც აქვს მისაკუთრებული რუსულ პროპაგანდას და შეცვლილი შინაარსით და მისთვის კომფორტულად აქვს გადათარგმნილი, ემოციური და ასე შემდეგ. და თუ კი დაუპირისპირდები შეიძლება არის ყოველთვის შემთხვევით, ამიტომ ხوارჯობია, რომ ჩემი შინაარსით შევავსო, ჩავეწერო, მივეთმასნო, მივისაკუთრო და შემდეგ ამიტომ ისევ წინაპლანზე გამოდის ეს პროპაგანდისტული აქცია, რასაც რეჟიმი მთელი 21 წლის განმავლობაში აგრძელებს, მაინც რომ ეს ომი და ოკუპაცია კი არ ყოფილა, ეს იყო რევოლუცია, გათავისუფლება. მთავრობა შეიცვალა, კაცო, ახლა მენშევიკები იყვნენ, ახლა ბოლშევიკები არიან. საქართველოს თავისუფალია რა, ახლა ყველა ხო ციხეში არ ზის, ხო, მიუხედავად იმისა. ბოლო არ მოგვეწონება და გადავირჩევთ, ხო? ხო, და ეს რიტორიკა, რომ რატო ამბობთ, რომ ოკუპაციაა, ხო? ანუ რუსის ჯარი დგას, ხო? რუსის ჯარი შემოვიდა, დაგიპყრო, მათი რიტორიკით გაგათავისუფლა, აჯანყებულებს დაეხმარა თითქოს, მაგრამ ხომ დგას? მაგრამ ანუ ამ რიტორიკით არის, რომ ხო ეს დღეს დგას და ხვალ გავა, აღარ იქნება რუსული არმია, მაგრამ საბჭოთა საქართველო იქნება. ამ წუთას საბჭოთა საქართველო ეს რუსეთი არ არის. ერთადერთი ახლა რატოც თქვენ წუწუნებთ, რომ დაგვიყვარეთ, ეს არის, რომ რუსული არმია დგას ჯერ კიდევ, მაგრამ ხვალ აღარ იქნება, კაცო და ეხლა დამოუკიდებელი ვართ, მეგობრული ვართ რუსეთთან. რუსეთიც ჩვენი მეგობარია, ესე მეგობრულად დაგვეხმარა ამ არმიით და წაიყვანს სამთავის არმიას და აგერ ჩვენ ქართული წითელი არმია გვეყოლება და ასე შემდეგ. ანუ ამ რიტორიკას ცდილობს, რომ ეს რიტორიკა შიგნითაც გაყიდოს, რა თქმა უნდა, საგარეო არენაზე და თუ დამოუკიდებელი ვართ, მაგრამ საბჭოთა, ხო, ეხლა გასაგებია, რომ დამოუკიდებლობის დღე 26 მაისია და ხალხი გამოვა ქუჩაში დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნად. რეჟიმმა იცის, რომ გამოვა როგორც პროტესტის გამოსახატად. ხო? ისევე როგორც ამაზე დაგვაუწყდა საუბარი, ანუ პირველი აქციები სტიქიური პროტესტის და წინააღმდეგობის რა იყო ოკუპაციის პირველ დღეებში, ეს იყო სამგლოვიარო პროცესიები. ანუ როცა რეჟიმმა დაიწყო ეს რიტორიკა, რომ აი ეს ხალხი უაზროდ დაიღუპა, გმირები კი არ არიან, უბრალოდ აი მსხვერპლი გახდნენ უგნური პოლიტიკის და აი ეს ალექსანდრეს ბაღის ქვედა ნაწილში ეს ერთად დაკრძალეს მსხვერპლიც და აგრესორიც. ამის საპასუხოდ ქალაქში ამ დროს არის დარჩენილი საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების დიდი ნაწილი, მოქალაქეებიც რა თქმა უნდა, ისევ აქ არიან და მომდევნო დღეებში მათ ფრონტის ხაზზე უკვე გადმოასვენეს ყველა დაღუპული დარჩენილი, ასე ვთქვათ, მებრძოლების ნეშტები, ვინც ამოიცნო ნათესავებმა და ახლობლებმა თავისთავად გადაასვენეს და საკუთარ სასაფლაოებზე დაკრძალეს მომდევნო დღეებში, თბილისში თუ სხვა ადგილებში. ეს არის უკვე 9 მარტი 21 წლის, ჯერ კიდევ ომი მიდის და ვინც ვერ ამოიცნეს 29 უცნობი ჯარისკაცი, უცნობი გმირი, ესე სამგლოვიარო პროცესით მიხეილ, უბრალოდ დღევანდელი ვერის სასაფლაოს ადგილას ასევე როგორც ჩანს მორგი იყო დროებით მოწყობილი ამ დროს და გადმოასვენეს და დაკრძალეს ისევ სამხედრო ტაძრის წინ დღევანდელი პარლამენტის ადგილას, სადაც ოკუპაციის მომენტამდე 25 ფებრუარამდე პირველი ჯგუფი იყო გმირების დაკრძალული, ხო, ამ სობოროს ეზოში. ანუ უკვე მეორე დიდი საძმო სამარხი გაჩნდა 29 უცნობი ჯარისკაცზე. მთელი ქალაქი იყო გამოსული ამ სამგლოვიარო პროცესიაზე, როგორც პროტესტის ნიშნად. ანუ გმირების პატივსაცემად აი მთელი უმსხვილობის წინააღმდეგ რაც ხდებოდა, ხო? ეს იყო მარტი, მერე გავიდა 40 დღე პირველი და მეორე ჯგუფის დაკრძალვიდან, უკვე 40 დღის პარაკლისი ჩატარდა პანაშვიდი, როგორ არის სწორად არ მახსოვს ზუსტად რელიგიური თვალსაზრისით, ანუ ეს ცერემონია მათი ხსოვნის 40 დღის მიძღვნილი ისევ მთელი ქალაქია გამოსული, ახლა უკვე მთელი ქვეყანა ოკუპირებულია და უკვე ამ დაღუპული ოფიცრების და ჯარისკაცების გადასვენებები თავიანთ მშობლიურ
ქალაქებში და სოფლებში და დაკრძალვაც ესეთი პროცესი ხდება ოზურგეთში, ბათუმში დაღუპულები, იმერეთის სოფლებში თუ ქართლში თუ კახეთში ხო, ანუ ეს ქმნის აი ამ მოძრაობას და ტალღას, რომ ადამიანები პატივს მიაგებენ დაღუპულ გმირებს, გლოვობენ და ამითი პროტესტ გამოხატავენ, ხო? ეს უკვე დაძრული პროცესია და ახლა რა თქმა უნდა 26 მაისისთვის რეჟიმი ხედავს, რომ ეს იქნება მასობრივი, ოღონდ მისთვის არასასურველი შინაარსის დემონსტრაციული აღნიშვნა 26 მაისის. ამიტომ გადაწყვეტეს, რომ დაასწრონ ამას, გადაფარონ, მიისაკუთრონ და გააოფიციალურონ ოკუპაციის პირობებში 26 მაისის აღნიშვნა და დაიწყეს უკვე მაისის დასაწყისიდანვე კამპანია, რომ აი აღნიშნოთ საქართველოს ნამდვილი დამოუკიდებლობის დღე. ის რასაც აქამდე აღნიშნავთ 26 მაისის არ იყო დამოუკიდებლობა. საქართველო არასოდეს არ ყოფილა თავისუფალი, ეს იყო მარიონეტული რეჟიმი, დასავლური ბურჟუაზიის და კაპიტალიზმის და იმპერიალიზმის, ხან გერმანული ოკუპაციის ქვეშ ვიყავით თითქოს, ხან ბრიტანული ოკუპაციის ქვეშ, ეხლა ვართ თავისუფალი და ეხლა უნდა აღნიშნოთ პირველად ნამდვილი დამოუკიდებლობა. დღე საბჭოური ლოზუნგებით, რომ აი ეხლა არის საბჭოთა საქართველოს ნამდვილად დამოუკიდებელი, ხო? და ანუ ეს ძალიან პრიმიტიული პროპაგანდაა, მაგრამ დღევანდელობასთან ძალიან ახლოს არის, რომ აი ეხლა საქართველოსაც არ წაგვართვეს და კი, თუ კი ოდესმე სუვერენული ყოფილა საქართველოს და თავის ორ ფეხზე მყარად დგარა, აი ეხლა, იმიტომ რომ ხო, აი ყველას ვერჩით ირგვლივ რუსეთის გარდა, რა თქმა უნდა და მის მოკავშირეებს, აი ყველას ვაჩვენებთ, რომ მენ მასეთას ვამბობთ და დამოუკიდებლები ვართ და სუვერენულები ვართ. ხო, აი ესეთი კამპანიის ფარგლებში უნდათ ჩაეტარებინათ 26 მაისი. და ამას რა თქმა უნდა უკვე ჯერ იატაკქვეშეთში ეს ერთიანი ფრონტი არ არსებობს წინააღმდეგობის, მაგრამ გარკვეული პირველი შეხების წერტილები არის დაწყებული საიდუმლო ფორმატები მოლაპარაკებების და მსჯელობის და ამ დროს უკვე ეს ყველა იატაკქვეშეთში გადასული პარტია ხდება, რომ უკვე უნდა იმოქმედოს და ამ კამპანიას გაუწიოს წინააღმდეგობა და ესეთი გადაწყვეტილება მოინახა, რომ ერთი მხრივ ამ მომენტში, რადგან ეს არ არის კარგად კოორდინირებული ფრონტი, წინააღმდეგობის გაუჭირდება სრულმასშტაბიანი, ასე ვთქვათ, გამკლავება ამ რეჟიმის რეჟიმის კამპანიასთან და ესე ორ კომპონენტიანი შემხედრი გადაწყვეტილება პოლიტიკა დაუპირისპირეს, რომ თბილისში ვერ შეუძლებდა საშიში არის მასობრივი გამოსვლა და ჩაშლა ამათი ასე ვთქვათ, დაგეგმილი მისაკუთრებული აღნიშვნისა 26 მაისის, იმიტომ რომ აქ გადაძეძგილია სამხედრო ძალებით და ასე შემდეგ და ამიტომ თბილისში ამას უნდა შევხვდეთ ბოიკოტით, ანუ ყველა პატრიოტი მოქალაქე უბრალოდ გარეთ არ ეს 26 მაისს და არ მიიღოს ამ სამარცხვინო ფარსში მონაწილეობა და რეგიონებში, სადაც რეჟიმს უჭირს ხსენებული მიზეზების გამო, რომ დასაყრდენი პერსონალი ნაკლებად ყავს, სამხედრო ძალებიც ისე არ არის ტაქსებული, რომ ყველა სოფელში ერთი რაზმი მაინც იყოს ჩაყენებული, იქ უპირატესობა აქვს, რა თქმა უნდა, წინააღმდეგობას და იქ პირიქით, იქ ჩვენ უნდა ავიღოთ ინიციატივა და ჩვენ უნდა დავიცვათ და ჩვენ უნდა აღნიშნოთ 26 მაისი და ესეც მოხდა და ესეც არის მერე თავისთავად სხვადასხვა ტიპის წყაროებში, რომ აი თბილისში საქართველოს დამოუკიდებლობის დღე იზეიმა საოკუპაციო რეჟიმმა და მისი სტრუქტურების წარმომადგენლებმა ეს ფარსი გულისამრევი გამართეს, რომ დაპყრობილის დამოუკიდებლობას აღნიშნავს თითქოს, დიდი ნაწილი მოქალაქეების ჩაერთო ბოიკოტში და არ გავიდა და არ მიიღო მონაწილეობა არანაირ დაგეგმილ ღონისძიებებში, რომელიც ძალიან ბევრი იყო, მსვლელობა, რაღაცა, პლაკატები, ასე შემდეგ. თუმცა პირიქით მოხდა რეგიონებში, სადაც მასობრივად გამოვიდა ხალხი საპროტესტოდ და ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობის აღდგენის ლოზუნგით, რასაც რეჟიმი, რა თქმა უნდა, აგრესიულად შეხვდა, დარბევები ჩაატარა, მათ შორის გურიაში ძალიან მკაცრად გაუსწორდა, ანუ ცეცხლი გაუხსნეს, არა მხოლოდ გურიაში, მაგრამ განსაკუთრებით გურიაში. ხელყუმბარები ესროლეს გამოსულ დემონსტრანტებს სოფლებში და დაბებში და
რამდენიმე ათეული ადამიანი დაიღუპა და დაიჭრა 26 მაისის აღნიშვნისას, ხო? ანუ ეს ასე ვთქვათ კამპანიაც რეჟიმს ჩაუვარდა, ანუ ბოიკოტი ერთი მხრივ და მეორე მხრივ ასე ვთქვათ დიდი მასობრივი დემონსტრაციები დამოუკიდებლობის აღდგენის ასე ვთქვათ ლოზუნგით. და თავისთავად ამის ჩახშობას, რა თქმა უნდა, მოყვა რეპრესიები და მანამდეც, როგორც 1 მაისის წინ პრევენციული მასობრივი დაპატიმრებები იყო, 26 მაისამდეც პრევენციული მასობრივი დაპატიმრებების სერია განხორციელდა და უკვე ამ საპროტესტო გამოსვლების ჩახშობისას, რა თქმა უნდა, ასევე ასეულობით და ათასობით ადამიანი მთელი საქართველოს მასშტაბით დააპატიმრეს. ეს არის მაისის მე რა მაინტერესებს, ხა ეს ხალხი საქართველოს პატარა, ხო, მაშინ მით უმეტეს თქვა რა ვიყავით 2 მილიონი, ხო და ხა ამ ხალხს რო იჭერენ, ეს ხალხი ჩვეულებრივად სასამართლოზე გადის მერე და მათ აძლევენ რაღაცა გარკვეულ რა სასამართლო არის. არა, ეს ძალიან საინტერესო კითხვა და აუცილებელი მომენტი, რომ ესეც მეტნაკლებად რამდენადაც დრო გვაძლევს ამის საშუალებები, რომ ვინ აკეთებს ამას, როცა საოკუპაციო რეჟიმი ახორციელებს აი ტერორის კამპანიებს და ძალის და ძალადობის ენით ელაპარაკება მოსახლეობას და პლუს ამას ეს როგორ რა ჩარჩოში თავსდება, ხო? ანუ ჩარჩო არის უფრო მარტივი, რომ განსაზღვროთ, რამდენადაც ეს არის ოკუპაციის პირველი თვეები და პირველი, ასე ვთქვათ, პერიოდის განზომილება, რეჟიმი, როგორც წინა წლებში რუსეთში, ამბობს, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ სამოქალაქო ომის განზომილება, ანუ ჯერ კიდევ, ანუ ეს არის კლასთა ბრძოლა, ეს არის რევოლუცია, ხო, თვითონ რევოლუცია დაარქვა გადატრიალებასაც პეტროგრადში და თავის რეჟიმი ამას დააფუძნა და ახლა საქართველოს ოკუპაციასაც ის რევოლუციას ეძახის, რომ აი აქ გადმოვიდა უკვე ეს რევოლუცია და ამის ნაწილი გავხდით. და სადაც რევოლუცია არის, იქ არის კონტრრევოლუცია, ანუ ყველა ვინც ეწინააღმდეგება ამ პროცესს, ეს არის კონტრრევოლუციონერი. და ზუსტად ამ კონტრრევოლუციის საწინააღმდეგოდ სამუშაოდ და მათ გასამკლავებლად არსებობს ჩეკა, საგანგებო კომისია, რომლის სრული სახელი არის უზარმაზარი, კონტრრევოლუციასთან, შპიონაჟთან, საბოტაჟთან, სამოხელეო დანაშაულებებთან და ბანდიტიზმთან მებრძოლი საგანგებო კომისია. ხო, ანუ გამოცხადებული ამ ლოგიკით და ამ პოზიციით სახელმწიფოსი რეჟიმის, რომ კონტრრევოლუციას რაც ეხება, ამას რეჟიმი პასუხობს საგანგებო წესებით, საგანგებო კომისიის ხელით. ამიტომ სასამართლო, იქ რაღაცა ფორმალური პროცედურები, დაცვა, პროცესი, დახურული თუ ღია, აპელაცია. ადვოკატები და ისინი. ეს ამ სეგმენტისთვის არ არსებობს, ეს არის ასე ვთქვათ, ცალკე, ეს არის პოლიტიკური დანაშაული, ეს არის კონტრრევოლუცია, ეს არის საომარი წესებით უნდა გაუსწორდეს ამას. დანარჩენ ნაწილში, იშვიათ შემთხვევაში, როცა რეჟიმი გადაწყვეტს, რომ საჩვენებელი პროცესი მოაწყოს და ესეც არის უკვე 21-22 წლების განზომილების ნაწილი, რიგი ოპონენტისთვის შეიძლება სასამართლო გაიმართოს, ოღონდ ის არის უკვე 21 წლის განმავლობაში სასამართლო როგორც ასეთი არ არსებობს, ეს არის რევოლუციური ტრიბუნალი, ანუ რევტრიბუნალმა უნდა მიუსაჯოს სამხედრო წესით, ანუ ტრიბუნალი სამხედრო. პირველივე კედელთან შეგიძლია დახურდო. კი ბატონო და შემდეგ უკვე 22-23 წლის განმავლობაში თვლიან, რომ ეხა ტრიბუნალმა მოწურა თავი და ეხა უკვე სასამართლო უნდა იყოს, ოღონდ საბჭოური სასამართლო. ოღონდ ესეც რა თქმა უნდა ფორმალური არანაირ შეჯიბრებითობას და რეალურ დამოუკიდებლობაზე საუბარი და რაღაცა კოსმეტიკურად შელამაზებული. ოღონდ ეს არის უმცირესი ნაწილისთვის პოლიტიკური ოპონენტების თუ კი რეჟიმი ჩათვლის, რომ ამ ფორმით უნდა გაასამართლოს, დანარჩენი ყველაფერი არის აქეთ ჩეკას ხელში. ეს არის, რომ აი არ ჭირდება იქ რაღაცა პროცედურები დააპატიმროს, იმან ადვოკატი აიყვანოს, პროცესი ჩაენიშნოს ასე შემდეგ. ამისგან ყველაფრისგან არის თავისუფალი. გადაწყვეტილებას იღებს ცენტრალური აპარატის დონეზე ამ ჩეკას კოლეგია, მართველი რგოლის წარმომადგენლები, რეგიონების დონეზე რეგიონული და საქალაქო სამმართველოების ანალოგიური, ასე ვთქვათ, კონტინგენტი, ხო?
და ვინ არის ეს ხალხი, ხო? ეს ისმება ახლა ეს კითხვა, რომ ვისზე დგას. როგორც მანამდე აღნიშნეთ, როცა კადრების კრიზისი აქვს რეჟიმს, ცხადი არის, რომ ადგილზე მას ეს ძალები ნაკლებად მოეპოვება, ამიტომ პირველსავე კვირებში, პირველსავე თვეებში, როცა ჩეკას აპარატის მოწყობა ხორციელდება, გადმოყავს უკვე გამოცდილი კადრები ყველა სხვადასხვა მხარიდან საბჭოეთის, საბჭოთა რუსეთის და სხვა ოკუპირებული ქვეყნების, მათ შორის მცირე ნაწილი არის ქართული ეთნიკური წარმოშობის, როგორც რეალურად პირველი, ისე ფორმალურად მეორე ხელმძღვანელი საბჭოთა საქართველოს ჩეკასი, კოტე ცინცაძე, ძველი ბოლშევიკი ტერორისტი, რომელიც ჩამოყავთ ჩრდილოკავკასიიდან ოკუპაციამდე, ის არის ჩრდილოკავკასიაში თერგის ოლქის ჩეკას უფროსი და იქედან გადმოყავთ და თან მოყავს უკვე იმ აპარატიდან უკვე მისი, ასე ვთქვათ, ჩეკისტური კლანი. რა თქმა უნდა, სხვა მხარეებიდან იგზავნებიან და ეს ცენტრალური აპარატი არის ძალიან ესეთი ჭრელი კონგლომერატი ყველა ეთნიკური ეროვნული წარმოშობის ჩეკისტებისა, მცირე პროცენტი ქართველების, სადღაც 10-15% მაქსიმუმ პირველი წლების განმავლობაში, რეგიონებში უფრო მეტი ადგილობრივი არის, ოღონდ ვინ არიან ეს ადგილობრივები, ძირითადად დამოუკიდებელი საქართველოს პერიოდში დევნილი კრიმინალები და ბოლშევიკებთან მიტმასნილი ხალხი, რომლებიც არიან ყველაფერზე წამსვლელი, ანუ იარაღი მისცეს ხელში, ლოიალურები არიან და მოსწონთ ახალი რეჟიმი, რომელიც ამბობს, რომ ის ცუდი იყო და იმას ანადგურებს და თავისი არსით არიან ესეთი მოძალადე, კრიმინალი, თავზე ხელაღებული ტიპები, რომლებიც აი ამ დავალებას შეასრულებენ, ხო? თუმცა იქაც არის, რა თქმა უნდა, შემდეგ დაბალანსებული სხვა არაადგილობრივი კონტინგენტით, რომ უფრო სასტიკები და უფრო ლოიალურები იყვნენ. ანუ ეს არის 20-იანი და 30-იანი წლების ფაქტობრივად განმავლობაში რეჟიმის სადამსჯელო აპარატი არის აი ამ ტიპის ასე ვთქვათ სტრუქტურა. ცენტრალური აპარატი, ავტონომიური რესპუბლიკების აპარატი, რომელიც უფრო ჭიდროთაა კოორდინირებული ვიდრე ოფიციალურად საბჭოთა სახელმწიფო აპარატები ავტონომიისა და ცენტრის, იმიტომ რეალურად ეს ერთი რგოლი არის ტერორის მანქანა და რეგიონული განყოფილებები, რომლებიც სხვადასხვა ტიპის არის, მაზრის პოლიტბიურო, ან ინფორპუნქტი და ანუ შესაბამისი კონტინგენტი პლუს შიდა თვითონ ჩეკას ბატალიონები, რომლებიც ამ სამხედრო დაცვას და ოპერაციებს უზრუნველყოფენ ამ აპარატის მუშაობასთან ერთად. აგენტურა, თავისთავად, აგენტურული აპარატი და რა თქმა უნდა არქივების გამომჭირვალეობის გამო ამ სფეროს კვლევა ძალიან რთული იყო ბოლო 10 წლების განმავლობაში და რაღაც ფრაგმენტული და ალტერნატიული მასალებით და ცნობებით, რაც ვიცით, მაგალითად 22 წლისათვის მეტნაკლებად სანდაცნობა არის, რომ სადღაც 12,000-მდე აგენტი ინფორმატორი ყავდა საქართველოს ჩეკას აპარატს. აქედან 8,000 იყო თბილისში, დედაქალაქში, 4,000 სხვადასხვა მხარეებში, ანუ რეგიონებში და გასაგები არის, რომ მთავარ საფრთხეს ადელოდა რეჟიმი და ამ მომენტში სულ 1 წლის დაწყებული აქვს აი ამ ქსელის შექმნა და თავისთავად მომდევნო წლებში უფრო სხვა მასშტაბებზე გადიოდნენ. ანუ ეს არის რეჟიმის, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტი, რომელიც აი ამ ტერორის კამპანიებს ახორციელებს, იწყებს, ოღონდ ეს არ არის ერთადერთი, ამის პარალელურად 21 წელს მუშაობს არმიის ჩეკა, ანუ წითელი არმიის საგანგებო განყოფილება, ასობი ათწელი, რომელიც არის იგივე უსაფრთხოების, იგივე ტერორის აპარატი, ოღონდ არმიის სტრუქტურაში, ხო? ანუ ეს ორი, ასე ვთქვათ, სამოქალაქო და ხო, ანუ პირდაპირი, ასე ვთქვათ, ტერორის ბრწყალებში უშიშროების სამსახური და არმიის უშიშროების ტერორის სამსახური. ამის კვალდაკვალ რეჟიმი ქმნის ასევე უკვე კომუნისტური გვარდიის მსგავს ორგანოს,
ჩონის სახელით არის ცნობილი, ჩასი ასე უკვე ნაზნაჩენი, განსაკუთრებული დანიშნულების ნაწილები, სადაც რეგიონებში ცდილობს, რომ შემოიკრიბოს რეჟიმის ლოიალური ადამიანები და იარაღი მისცეს ხელში და გაწვრთნას, როგორც ესეთი რეზერვი რო გქონდეს. ანუ ესეთი ნაწილები ყავს ჩართული რეპრესიებში და მილიცია. ანუ რესპუბლიკის მილიციის კადრების წმენდის კვალდაკვალ დარჩენილი სტრუქტურა ჯერ კიდევ ძირითადი ნაწილი ძველი კადრები არიან, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ ესე წინააღმდეგობის პროცესი არ გაღრმავებულა, ხედვა ცხადი არ არის მოქალაქისთვის და მილიციის თანამშრომლისთვის, რომ უნდა ითანამშრომლოს რეჟიმთან თუ უნდა ჩამოშორდეს და იარაღით ხელში ან ისე წავიდეს და დაუპირისპირდეს. ამიტომ მეტნაკლებად მილიციის ნაწილებსაც იყენებენ და რთავენ ამ ტიპის რეპრესიებში, დაპატიმრებებში და ასე თქვა სანამშრომლო ნაწილებში. და თვითონ წითელი არმიის დანაყოფები, რომლებიც უზრუნველყოფენ, რომ ამ ჩეკამ და ჩონმა ეს ოპერაციები განახორციელონ, ხო? ეს არის ეს პირველი თვეების და პირველი ნახევრის მოცემულობა, რა ხდება საინტერესო 21 წლის შუა პერიოდში და მეორე ნახევარში და ალბათ შეგვიძლია ამით შევაჯამოთ ეს პირველი წლის მოცემულობა. მომდევნო დიდი ფაზა ტერორისტთა რეპრესიების დგება ივლისში, როდესაც საქართველოში ჩამოდის იოსებ სტალინი. ან ცხადი არის რატო ჩამოდის, იმიტომ რომ აქ უკვე ითვლება, რომ ცენტრში კრემლში პოლიტბიუროში სტალინი განიხილება ადამიანად, რომელსაც ჭკუა მოეკითხება კავკასიის და საქართველოს საკითხებში, მისი კლანი კურირებს ამ მიმართულებას, მისი მთავარი პროტეჟე და წარმომადგენელი აქ არის სერგო ორჯონიკიძე, სერგოს პირადი ნდობის ქსელი მთელ ამიერკავკასიის ბოლშევიკურ ორგანიზაციებს აკონტროლებს, თუმცა არაერთ პიროვნულად და ეს დაპირისპირება მერე უკვე 21 წლის მეორე ნახევრიდან 22-ში ამოდის ზედაპირზე, მაგრამ ამ შემთხვევაში სტალინი ამ დროს უკვე ცხადია პოზიციონირებს როგორც პატრონი ამ რეგიონის და პოლიტიკის განსაზღვრელი, მან ბევრი იმუშავა, რომ ოკუპაცია მომხდარიყო ამ ასე ვთქვათ ტერიტორიის ამ ქვეყნების და ეხლა ჩამოდის ოკუპირებულ სამშობლოში. ერთგვარად რაღაცნაირად ეს ტრიუმფი რომ მიიღოს, ანუ მის ეგოს ბატონი ჩამოდის, ხო, ფაქტიურად. ნუ დიდი კაცი კრემლიდან, რომელსაც იქ თავისთავად თავისი პოზიციები და თავისი გავლენები აქვს. და ჩამოდის აქ რიგი მნიშვნელოვანი საკითხების გადასაწყვეტად, მათ შორის ტერიტორიული გამიჯვნის საბჭოთა რესპუბლიკების და ეს ცნობილი არის, რომ ყოფილი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ტერიტორიების რა ნაწილები გადაეცა საბჭოთა სომხეთს, საბჭოთა აზერბაიჯანს, რუსეთის ფედერაციას, შავიზღვისპირეთში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ პერიოდში მიდის მუშაობა მაგ მიმართულებით და პარალელურად რომ აი აქ უკვე შეხედოს და შეაფასოს საოკუპაციო რეჟიმი რამდენად ფლობს სიტუაციას. და ამის ფარგლებში რა თქმა უნდა ეს PR აქტივობის ელემენტიც გრძელდება და ამის ფარგლებში დაგეგმილი არის მისი საჯარო მოხსენება, საბჭოთა ხელისუფლების ამოცანები საქართველოში, რომელიც ჩატარდა ნაძალადევში მუშათა კლუბში პლეხანოვის სახელობის დღევანდელი არტხოლი არის ეს ნაძალადევში ეს შენობა, სადაც ჩვეულებრივად ყველა მსურველი შეუშვეს. რაც გახდა კატასტროფა ყველასთვის, რეჟიმის წარმომადგენლისთვის, გამომდინარე იქიდან, რომ დარბაზი გაივსო ნაძალადევის მკვიდრი მოქალაქეებით, რომლებსაც აი დასანახად სულთ საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები, მათ შორის იციან თავისთავად, რომ ვინ არის სტალინი ზოგადად, როგორც ბოლშევიკი და ამ შემთხვევაში საქართველოს ოკუპაციაში გაწვილი აქვს და ეს ერთი შეხედვით, რაც სტალინს სჭირდებოდა, როგორც ჩანს, რომ აი ეს ტრიუმფის ელემენტი შეექმნა, რომ აი ხა მოხსენება მიიღო. უნდა დახვედროდა ეს პოტიომკინის სოფელი, კმაყოფილი და ბედნიერი აუდიტორია დახვდა აი მის შესაჭმელად მომართული აუდიტორია, რომელმაც ჯერ აიძულა, რომ რუსულიდან ქართულ ენაზე გადასულიყო და ისე წაეკითხა მოხსენება, შემდეგ არ დაამთავრებინა, გამომდინარე იქიდან, რომ სრულიად ამაზრზენ პროპაგანდას გადაგებდა, კითხვებით დაბომბა, საწინააღმდეგო
აზრის გამოსახატად სცენაზე აიყვანა საქართველოს სოციალ-დემოკრატიული პარტიის ლიდერები ისიდორე რამეშვილი, ალექსანდრე დგებუაძე, დავით საღირაშვილი, ან ჩვეულებრივ დიდ ანტისაოკუპაციო და ანტისაბჭოთა ანტირუსულ დემონსტრაციად გადაიქცა ეს ასე თქვათ მოხსენება, საერთოდ დააძევეს ფაქტობრივად სტალინი და ეს გაცოფებული მივარდა უკვე ამ დროს სასახლეში მოსწავლის ახალგაზრდობის სასახლეში გადაბარგებულ რევკომის ხდომაზე, სულ ავლაბრული ლექსიკით, როგორც თვითხილველი ახსენებს მემუარებში, გინებით აიკლო ყველა და მიაყენა კედელთან, გადააყენა მაშინვე რევკომის თავმჯდომარე ფილიპე მახარაძე, ჩაანაცვლა ბუდუმდივნით და აი აქ ამ მემუარებიდან და თვითხილველთა და მონაწილეთა ჩვენებებიდან აქ თქვა თავისი სიტყვა, რომ საქართველოს ოქტომბრის რევოლუციის ცხელი უთო უნდა გადავატაროთ და ეს არის მიუღებელი, რომ ეს საბჭოთა საქართველოა და ანუ მასა მენშევიკურია. ან თქვენი ძახით, რომ ჩვენ საბჭოთა მთავრობა ვართ, როცა მასა მენშევიკურია და იმავე ღამეს დაიწყო უკვე მასობრივი დაპატიმრებები იმ კრებაზე დამსწრე და გამოსული ადამიანების და ასევე სხვა პოლიტიკური ლიდერების და ოპონენტების. ეს არის მორიგი დიდი ტალღა. ამის პარალელურად ახლა რა ხდება მომდევნო თვეებში, ანუ უკვე იწყება კრემლის წითელი კრემლის ამ შემთხვევაში პოლიტიკის დანერგვა, რაც მიზნად ისახავს, რომ რეალურად ისევ იმპერიული სისტემა უნდა აღდგეს. იწყება სარკინიგზო სისტემის გაერთიანება ამიერკავკასიის ისევ უკან, მაგრამ ხო დამოუკიდებელი საქართველოს რკინიგზა იყო, სომხეთის. ახლა ეს არის ამიერკავკასიის რკინიგზა უნდა გახდეს, ისევ რუსულ ენაზე აწყობილი, ისევ რუსული კადრებით. იწყება დემონტაჟი და გატანა საბჭოთა საქართველოდან ინფრასტრუქტურის, უბრალოდ რესურსების მანქანადანადგარების, სარკინიგზო შემადგენლობების, ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად ძარცვა სომხეთისგან, აზერბაიჯანისგან, რუსეთისგან განსხვავებით შედარებით გადარჩენილი პირველი მსოფლიო ომის არარსებობის გამო საქართველოს, ასე ვთქვათ, რესურსების, ხო? ანუ აი ეს კატასტროფული ხასიათის არის ხსენებული მმართველობის მოდელი, რაც თქვით, რომ ანუ რა კადრებს ეყრდნობა რეჟიმი, ხო? ჩვეულებრივი კრიმინალებით არის სავსე მისი საბჭოთა და ჩეკას აპარატი, რომლებიც დღე და ღამე ოფიციალურ რეპრესიებს ახორციელებენ, პარალელურად არაოფიციალურ პირად რეპრესიებს, ანუ ისევ წარსვაგლეჯას, ისევ ყაჩაღობას, ისევ აკლებას მოსახლეობის, უკიდურესად წინა მდგომარეობა ამ მხრივ და პლუს ამას მოსახლეობის დიდ ნაწილს, რომელიც სოფლებში ცხოვრობს ამ დროისთვის, რა დამატებითი კატასტროფა დაატყდება თავს, ანუ საოკუპაციო რეჟიმი ახლა თავის სტრუქტურებს უკვე ქმნის, აშენებს, ცდილობს, რომ ახლა სახელმწიფო არ არის სახელმწიფო თუ ის ბიუჯეტს არ აკონტროლებს და თუ გადასახადებს არ კრებს, ხო? გადასახადები როგორ უნდა მოკრიფოს, როდესაც საბჭოეთში ოფიციალურად ფულის ნიშნები არ არის ჯერ კიდევ, საქართველოს ჰქონდა თავისი ფულის ნიშნები, რესპუბლიკის რომლებიც ისევ არის მიმოქცევაში, მაგრამ კრიზისის და ამ ოკუპაციის გამო ხალხი ერიდება ამ ფულის გამოჩენას და ფულს ვერ იღებს რეჟიმი და მას ჭირდება გადასახადების მოკრება, მას ჭირდება რესურსები, ამიტომ გადაწყვეტს, რომ სოფლად გადასახადები მოსახლეობა უნდა გადაიხადოს ნატურით, სურსათით. რასაც ქვია ნალოგ. ანუ ეს არის ჩვეულებრივი ასევე დაკანონებული ძარცვა, რომ აი ყველა რეგიონის დონეზე ლამის იწერება, რომ აი ეს საშუალო გადასახადი რა პროდუქტი რამდენი უნდა იყოს, იქნება ეს ხორბალი, სიმინდი, ხორცი, კვერცხი, ასე შემდეგ. ანუ ყოველდღიურად მოვამოსავალი არ აქვს მნიშვნელობა. ხდება მოსახლეობის ძარცვა აწიოკება ამ საშუალო გადასახადის საბაბით, რომ თქვენ უნდა გადაიხადოთ ნატურით, ხო? ეს აი
უკიდურესად სტრესავს, აღიზიანებს ასოციაციო მდგომარეობამდე მიჰყავს უკვე გლეხები და აქაც არის ასევე წყაროებში, რომ თუ კი სადმე ჯერ კიდევ ოკუპაციის მომენტამდე ან ოკუპაციის შემდეგ ჯერ კიდევ რაღაცა საშუალო სტატისტიკურ თუ უფრო პოლიტიკაში არ გაცნობიერებულ გლეხს არ ესმოდა რა მდგომარეობა იყო მანამდე და შემდეგ, ეხლა უკვე ყველა მიხვდა, რომ რა კარგად ცხოვრობდა რესპუბლიკის დროს და თუნდაც რა დავკარგეთო. ანუ ეს ამ დროს საქართველოს იატაკქვეშეთიდან ემიგრაციაში საიდუმლოდ წასული ივანე ქარცივაძის ანგარიში არის, რომ აი ქართველი ტეტია გლეხიც კი სანთლით დაეძებს ნოე ჟორდანიას პორტრეტს, რომ თავის ქოხში ჩამოკიდოს როგორც ხატი იმის ნიშნად, რომ აი როგორ უნდა მას დაბრუნდეს ისევ საქართველოს დამოუკიდებლობა, იმიტომ რომ ეხლა ცხოვრება აღარ შეუძლია. ანუ ყველაზე გაუცნობიერებელი ჩამორჩენილი გლეხიც კი მიხვდა, რა კარგი იყო დემოკრატიული რესპუბლიკა და თავისუფლება იმასთან შედარებით, რაც ეხლა არის, ხო? ანუ აი ეს მძიმესი მდგომარეობა და ამის საფასუხოდ უკვე შემოდგომაზე ნოემბრის დამდეგისათვის ქალაქებში განსაკუთრებით იწყება მორიგი ტალღა მობილიზაციის და მოძრაობის გაფიცვის, ანუ სამაგალითო გაფიცვის პროტესტის ნიშნად, რომ აი შეწყდეს აი ეს ძარცვის პროცესი, შეწყდეს ოკუპაცია და ეს დიდი კამპანია მზადდება პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლების მოთხოვნით და ბევრი სხვა ისეთი მოთხოვნები არის, რომელიც ეხლა უბრალოდ 1-2 სიტყვა ამოვაკლოთ, ჩვეულებრივი დღევანდელი ლოზუნგები არის, პრესის თავისუფლების დაშვება, პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება, აი ამ ჩაგვრელი დამნაშავეების დასჯა, ვინც ამდენი დანაშაული ჩაიდინა ამ პროცესების განმავლობაში, ეს გაფიცვის პროცესი ნოემბრის პირველ რიცხვებში ჯერ არის პეტიციები, ჯერ არის ხელმოწერების შეგროვება ფაბრიკებში, ქარხნებში, ტრანსპორტში, ასე ვთქვათ, მოსახლეობის სფეროში, აი საპროტესტო დეკლარაციის, პეტიციის, ოკუპაციის გაუქმების მოთხოვნით, ანუ რუსული ჯარის გაყვანის, პატიმრების გათავისუფლების ასე შემდეგ, რომ ეს მასშტაბური გამოჩნდეს მოქალაქეების მოთხოვნა. ესეთი დეკლარაცია, პეტიცია თბილისში ერთ-ერთი მთავარი შედგა და შემდეგ ამ ორგანიზებაში ჩართულმა ჯგუფებმა აირჩიეს დელეგაცია, რომელმაც ეს დეკლარაცია, პეტიცია წაიღო რევკომთან, ანუ ამ პროტესტის გამოსახატად და პირობების წასაყენებლად შევიდნენ სასახლეში და გაქრნენ, იმიტომ რომ მაშინ რა თქმა უნდა მალევე დააპატიმრეს, გადაიყვანეს ჩეკაში და უკვე ბოლშევიკურმა პრესამ დაიწყო კამპანია, რომ ეს ვიღაც ვიგინდარები, სალახანები დაიარებიან და თავიანთ თავს დელეგაციას ეძახიან და არაფერი მსგავსი არ ხდება, არავინ გაფიცვას არ აპირებს. ამან უფრო დააჩქარა გაფიცვა და უკვე ნოემბრის პირველ რიცხვებში ბევრი ფაბრიკა, ქარხანა გაიფიცა თბილისში, სხვა დიდ ქალაქებშიც და ეს უკვე ახალი დიდი პროტესტის ტალღა და წინააღმდეგობა აგორდა. შემდეგ ამას ებმის უკვე დეკემბრის და ამით შეგვიძლია 21 წელი შევაჯამოთ მთელი ეს დრო მართლა ისე წავედით დეტალებში, რომ პირველ წელს დაუთმეთ ოკუპაციის. 12 დეკემბერი დგება და 12 დეკემბერი არის სახალხო გვარდიის რაც აღინიშნებოდა 18 წლიდან მოყოლებული ყოველ წელს დიდი, ასე ვთქვათ, პომპეზურობით და 12 დეკემბრისთვის იწყება უკვე ახალი დემონსტრაციები და განსაკუთრებით აქტიურობენ მოსწავლეები და სტუდენტები და არის პრეცედენტები, რომ თბილისში ბევრ სკოლაში სასწავლო პროცესი ჩაიშალა 12 დეკემბერს. ეს წინასწარ ორგანიზებული ჯგუფები მოსწავლეების გამოვიდნენ სკოლებიდან, რა თქმა უნდა, ხელს უშლიდა მილიციაც და ნაწილიც სკოლების ადმინისტრაციის და ჩეკაც და ამ შემდეგ, მაგრამ მაინც შეძლეს გაღწევა, შეერთდნენ შემდეგ და ავიდნენ ნაძალადევის თავზე, სერზე არსებულ საძმო სასაფლაოზე გვარდიის, 18 წლიდან არსებობდა იქ და როცა დამოუკიდებლობის დროს აღინიშნებოდა
გვარდიის დღე ეს პროცესი ადიოდა საბოლოოდ საძმო სასაფლაოზე და პატვის მიაგებდა ომში დაღუპულ გვარდიელებს საქართველოს დასაცავად ბრძოლებში დაღუპულ გმირებს და აი 12 დეკემბერს უკვე მოსწავლეების დემონსტრაციები წავიდნენ გვარდიის სასაფლაოზე აღნიშნეს ეს დღე ფიცი დადეს ერთგულების მათი ხსოვნის და დამოუკიდებელი საქართველოსი და შემდეგ დაიშალნენ და ანუ ეს დიდი ესე ვთქვათ ტალღა შედგა და ამავე პერიოდში ახლა ეს ყველაფერი შიგნით ხდება ხო ცალკე საკითხია გარეთ რას აკეთებს ემიგრაციაში წასული მთავრობა და საზღვარგარეთ ყოფი პარტიების ეს წარმომადგენლები იქაც კომუნიკაცია და კოორდინაცია იწყება რომ ერთიანი ფრონტი უნდა შეიქმნას წინააღმდეგობის იმიტომ რომ ცალ-ცალკე ესე არაკოორდინირებული მუშაობა არაფერს არ მოიტანს და პარალელურად რა თქმა უნდა ემიგრაციაში ძალიან გვიან ხვდებით ხოლმე ქართველები ამას ყოველთვის როცა უკვე ურემი გადაბრუნებულია მე ხვდებით რომ თურმე ერთიანობა და სადღაცა ეს მომენტი საჭიროა კი ბატონო და აი პლუს ვახსენეთ რომ მთელი ეს პირველი თვეები და მთელი 21 წლის უფრო მეტიც მომდევნო წლებშიც კი უწევს ემიგრაციაში მყოფ მთავრობას და პოლიტიკოსებს და საერთოდ საზოგადოებას და სათვისტომოებს რომლებიც ჩდებიან საფრანგეთში, გერმანიაში, პოლონეთში, საბერძნეთში, სტამბოლშიც ბევრი დარჩა და აღარ წავიდა ევროპაში ხო, იტალიაშიც წირე ანუ ეს სათვისტომოები ძალიან აქტიური არიან პოლიტიკურად რომ გაფანტონ საბჭოთა რუსული პროპაგანდა და დეზინფორმაცია და საქართველოს ოკუპაციის საკითხი და პრობლემა გააცნონ საზოგადოებას და ასევე პოლიტიკურ წრეებს და პოლიტიკურ ფორუმებზე ეს საკითხი დადგეს დეოკუპაციის, ანუ ეს დიდი ძალისხმევა მიმართულებით 21 წლის განმავლობაში და ამის პარალელურად ეხა ერთი არის, ანუ სახელმწიფო საერთაშორისო არენა, სადაც დიპლომატიურ წრეებში მიდის მუშაობა ამ მხრივ და მეორე არის ასევე ალტერნატიული საერთაშორისო ასე ვთქვათ პოლიტიკური განზომილება, ეს არის ინტერნაციონალი სოციალისტური ინტერნაციონალი რესპუბლიკის ლეგიტიმური მთავრობა, სოციალ-დემოკრატიული მთავრობა, მეორე ინტერნაციონალის წევრია, ანუ საერთაშორისო სოციალ-დემოკრატიული მოძრაობის, ამის ალტერნატივა აქვს შექმნილი საბჭოთა რუსეთს, მესამე ინტერნაციონალი კომინტერნი, ესენი კონკურენტები არიან და საქართველოს მთავრობა ემიგრაციაში და სოციალ-დემოკრატიული პარტიის საზღვარგარეთის ბიურო ძალიან აქტიურად იყენებს ამ მეორე ინტერნაციონალის პლატფორმას საქართველოს ოკუპაციის პრობლემის, ასე ვთქვათ, გასააქტუალურებლად და ამისი ნაწილი არის 21 წლის მეორე ნახევრის და 22-ის დასაწყისამდე მიდის ეს პროცესი, რითაც შეგვიძლია 21 წელი შევაჯამოთ, რომ თქვით, რომ რაღაცა კომპრომისის გარკვეული შეთავაზება ჯერ კიდევ იყო ძალაში საოკუპაციო რეჟიმსა და საქართველოს პოლიტიკურ ძალებს შორის. ხო, შიგნით ეს კომპრომისი ჩავარდა, მაგრამ დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობა ემიგრაციაში მაინც ამ საინფორმაციო ომში როცა არის ჩართული და დიპლომატიურ ომში ცდილობს, რომ არ გამოჩნდეს მხარეთ, რომელიც არანაირ კომპრომისი არ მიდის. პირიქით ეს რაღაცნაირად სათავისოდ გამოიყენოს. და აი მეორე ინტერნაციონალის სტრუქტურების გავლით იწყებს საერთაშორისო კამპანიას და ძალიან ეხმარება ამაში მაშინდელი მეორე ინტერნაციონალის ლიდერი, ბრიტანული ლეიბორისტული პარტიის ლიდერი რამსი მაკდონალდი, რომელიც შემდეგ უკვე 24-ის დასაწყისისთვის ბრიტანეთის პრემიერი ხდება, რომ აი რას ამბობს მეორე ინტერნაციონალის შუამავლობით და პირით საქართველოს ლეგიტიმური მთავრობა, რომ საქართველო ოკუპირებულია, საბჭოთა რუსეთი თავს იკლავს, რომ ეს არ არის ოკუპირებული და თითქოს დამოუკიდებელი საბჭოთა რესპუბლიკა, მაგრამ წითელი არმია დგას, არ მოდის კომპრომისზე, ჩვენ ვამბობთ, რომ საქართველო უნდა გათავისუფლდეს, საერთაშორისო, ასე ვთქვათ, აქტორები და საზოგადოება თუ მოწადინებულია რაღაცა შუამავლობა და კომპრომისი გაწიოს, აი საქართველო ასახელებს, ანუ საქართველოს მთავრობა ემიგრაციაში ამის ინსტრუმენტად მაგალითად ასახელებს რეფერენდუმს. რომ ჩატარდეს საქართველოში რეფერენდუმი, კითხვით, რომელ სახელმწიფოში უნდა ცხოვრება ამ ქვეყნის მოსახლეობას, დემოკრატიულ რესპუბლიკაში თუ საბჭოთა რესპუბლიკაში. და რეფერენდუმმა აჩვენოს, რომელ
ვის უჭერს ხარს რა ქვეყანაში უნდა ცხოვრება მოსახლეობის უმრავლესობას. ოღონდ ერთი პირობით უნდა ჩატარდეს ეს რეფერენდუმი. გასაგებია არის, რომ ოკუპირებულ ქვეყანაში ტარდება, გასაგებია რომ ჩვენ არანაირი წვდომა არ გვექნება პროცესზე, მაგრამ პირობა იყოს, რომ დამკვირვებლად გაიგზავნოს კომინტერნის დელეგაცია. მეორე ინტერნაციონალისტა ევროპული სახელმწიფოების კი არა, კომინტერნის თვითონ დელეგაცია, ევროპელი კომუნისტები ჩავიდნენ და დააკვირდნენ, რამდენად სამართლიანად ჩატარდება ეს რეფერენდუმი. ხო, ძალიან მელაშა აბარონ ქათმების სფერო. ხო, ეს იყო ძალიან ესე კაფიოთ და ძალიან როგორ ვთქვათ, საინფორმაციო ომის თვალსაზრისით კარგად დაგეგმილი კამპანია საქართველოს ლეგიტიმური მთავრობის მხრიდან, იმიტომ რომ როგორი კომპრომისი აჩვენეს, რომ რეფერენდუმმა გაარკვიოს, ოკუპირებულ ქვეყანაში ჩატარებულმა რეფერენდუმმა გაარკვიოს, ოღონდ კომუნისტი ევროპელები დაესწრონ და ნახონ სამართლიანი იქნება თუ არა. და გასაგები არის, რომ პასუხი საოკუპაციო რეჟიმის მხრიდან იყო, რომ თქვენ ვის რას ელაპარაკებით, რა რეფერენდუმი, რა ოკუპაცია, საერთოდ ვის დაკარგვი ხართ, თქვენ ხართ პირსისხლიანები, ჩაგროლებაში, ანუ ესე უხეშად და ცინიკურად უარყო ესეთი შეთავაზება, სადაც თეორიული შანსიც კი იყო დატოვებული, რომ ეხა მეტნაკლებად პატიოსანი ევროპელი კომუნისტიც კი შეხედავდა და დაინახავდა, რომ ეხა საოკუპაციო რეჟიმი რეფერენდუმს როგორი გაყალბებით ჩაატარებდა. ხო, ანუ ეს კამპანია, რა თქმა უნდა, იმას ემსახურებოდა, რომ გამოჩენილიყო რამდენად უკომპრომისო არის და რამდენად შეუვალი და რამდენად ბრუტალური საბჭოთა რუსული საოკუპაციო რეჟიმი და ძალიან ეს თქვა დაეხმარა აქტუალიზებას ასევე საქართველოს საკითხის, რომ აი ყველანაირი ინსტრუმენტი უარყოფილია, დაპყრობილია ქვეყანა და ეს რეჟიმი არანაირ კომპრომისი არ მოდის. ანუ ესე მთავრდება 21 წელი და უკვე 22-ის განმავლობაში უკვე ეს ყველა დაწყებული პროცესი გრძელდება და უფრო ახალი და ახალი ასე ვთქვათ ელემენტები შემოდის, რადგან ალბათ იგივე დროს შეიძლება დაგჭირდეს რომ ესე დეტალურად მიმოვიხილო. ძალიან საინტერესო იყო იმ ხრივ რომ ეხლა მე ძალიან ბევრი რამ არ ვიცოდი. ეხლა პრინციპში ალბათ ბევრმა არ იცის, იმიტომ რომ ასე დაწვრილებთ, ეხლა ჩემს თაობას საერთოდ არ ასწავლიდნენ მაგ პერიოდს და აქედან გამომდინარე არა მხოლოდ ჩემი თაობისთვის, არამედ ალბათ ყველასთვის საინტერესო იქნება და მე რა ვიცი შეგიპირებ რომ 22 წელზე და ზოგადად აი სადამდეც გავქაჩავთ მანამდე ზაკრული სტრატეგია არის რომ გავაჭიანო დეტალურად მოყვება არა დეტალურად პოდკასტში არა ირაკლი იცი რა დეტალური უნდა იყოს იმიტომ რომ ისე ვიმეორებ ეს არის ახლა წასა როცა იკითხო ეს ყველაფერი კარგად დიდი და ისა და დღეს გვეშინია ჩვენ კითხვის ხო დიდ სტატუსს რო ხედავთ მაგალითად სადღაცა ნუ აი შენი ჭირიმე და ეხა ამას რა წაიკითხავ ჯობია სამსიტყვიანი იყოს ასევე როგორც შეჭამა უკვე ტვინი და ისა ამ ნახევარწუთიანმა ვიდეოებმა ხო ეს არის აი სუფთა რა ვიცი პოპკორნი არის რომელიც თან გაზიანებს რა გიზიანებს არა კუჭს და ნაწლავს არამედ ტვინს და ადამიანს უკვე აღარ უნდა და აღარ სურს გძელი თქვა ვიდეოების ყურება სადაც რაღაცა სერიოზულ საკითხებზე საუბარი და ესე სკროლავენ უყურებენ და ეს ჩვენი ისტორია ჩვენ დავდივართ ამ წრეზე ეხლაც უყურებ მე ხო რასაც შემყვებოდი მე აქედან ძალიან ბევრი რამ არ ვიცოდი და ფაქტიურად 2025 წელს ჩვენ გვაქვს იგივე მოცემულობა ანუ ჩვენ ისევ დგავართ იმავე საშიშროების წინაშე რომ ჩვენ ისევ ჩავიძირებით ყველაზე მახინჯი რეჟიმის მორევში რაც კი ახლა არსებობს ხა ჩრდილოეთ კორეას თუ ამოიღებთ თქვათ და რაღაცა ისევ იქეთ რომ არ მოგვიწიოს წასვლამ და ვიცოდეთ უნდა რაღაცა რისკები გავთვალოთ და შენ თუ არ მოყევი ჟენერებმა თუ არ გვითხრეს არაფერი არ გამოვა ამიტომ მე გელუდები შენ 22 წელს და ამით სადაც 22-23 შევაჯამოთ რომ 24-ის უკვე მთელი კონტექსტი ხო 24 უკვე რაღაც ესეთი სამწუხარო მასშტაბური მოვლენა უკვე საჯანყება და მისი მარცხის მიზეზები და შედეგები რომ მართლა ასევე დეტალურად ძალიან საინტერესო იქნება როგორც გამოცდილება გაკვეთილი ისევე როგორც აი დღეს რაზეც ვისაუბრეთ კიდევ ერთხელ ძალიან მსგავსია
და ეს პრობლემები და გამოწვევები ძალიან ახლობელი არის და ნაცნობი არის და თავისთავად ამ წარსულის ანალიზი გვეხმარება ვიცოდეთ რომ მოწინააღმდეგე რას აკეთებს, რატო აკეთებს, რა მიზნებს ისახავს, რა ინსტრუმენტები აქვს და კიდე არსენალში რა მოეპოვება ამ მიმართულებით და ანუ ასევე წარსულის მაგალითზე გვესმოდეს რომ რა მუშაობს ამის წინააღმდეგ, ანუ ჩვენი ძალა, ჩვენი წარმატება რა შეიძლება დაეფუძნოს, ხო, რა სტრატეგიას, ხო, რო ვთქვით, აი ბოიკოტი, ეს გაფიცვა, წინააღმდეგობა, კოორდინაცია, გაერთიანება, დიდი დემონსტრაციები, სადაც აი ამ სიმბოლოების მითვისებას და შეურაცხყოფას საშუალებას არ აძლევ ხო რეჟიმს. ანუ ამ ხრივ, ანუ როგორც მათი შეიძლება ასე ითქვას პატრონები, ვისგანაც მოსდით ეს ინსტრუქციები და მთელი მეთოდოლოგიური მითითებები ეყრდნობიან იმ წარსულის გამოცდილებას და ავითარებენ, ჩვენი მხრიდანაც ანალოგიური უნდა იყოს, რომ ვაცნობიერებდეთ ამ წარსულის გაკვეთილებს, გამოცდილებას და ამაზე დაყრდნობით ვითარდებოდეთ და უკვე ამ შეცვლილ, დახვეწილ, რაღაც განვითარებულ შეტევებს უფრო ადეკვატურად არათუ წინააღმდეგობას უწევდეთ, არამედ ჯოგნიდეთ და ვამარცხებდეთ კიდევაც. ეს არის ამოცანა, იმიტომ რომ წინააღმდეგობა შეიძლება გაგრძელდეს, დიდხანს იჯდე დაცვაში, დიდხანს მოიგერი მოწინააღმდეგე და შეინარჩუნო პოზიციები, მაგრამ თუ კი არ გადასწროენ, თუ კი არ გადახვალ შეტევაზე და არ დაამარცხე მოწინააღმდეგეს, ადრე თუ გვიან შენ რესურსი დამთავრდება და ყრუ თავდაცვაში წინააღმდეგობის მოძრაობა და წინააღმდეგობა არ გულისხმობს ყრუ თავდაცვას. გულისხმობს უფრო დინამიურ, ასე ვთქვათ, პროცესს. ანუ ამ ხრივ ძალიან მნიშვნელოვანია ამ წარსულის გაკვეთილების ცოდნა. მოგლე ძალიან დიდი მადლობა და ის ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს უკვე 22 წელში და განვიხილოთ ჩვენს ტრაგიკულ ისტორიას, რომელმაც ძალიან ბევრი უბედურება მოგვიტანა საბოლოო ჯამში და უამრავი ადამიანის სიცოცხლის ფასადაც დაგვიჯდა და ფაქტიურად ყველაფრის განადგურების ფასად დაგვიჯდა. ყველაფერი განადგურდა ამ წლებში და მის აღდგენას აგერ ვხედავთ, ჩვენ 35 წელია ვცდილობთ და ჯერჯერობით არაფერი გამოდის. დიდი მადლობა ირაკლი. უართვის, ხო, ესე გამოდის, რომ ერთი საუკუნე აი ამ ასეთ უბედურებას ვეჭიდავთ, როცა ის დრო სულ სხვა განვითარებაზე უნდა დაგვეხარჯა და წინ წავსულებავთ. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე. ძალიან სასიამოვნოა თქვენთან ამ ფორმატში ყოფნა და რაღაც ძალიან ხარ